მუნი რა არის და როგორ ვუმკურნალოთ? მუნით ნებისმიერი შეიძლება დაავადდეს, ცუდ ჰიგიენასთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს. მუნი ქავილიანი გამონაყარია, რომელიც პაცაცინად კიბებით არის გამოწვეული. ის კანთან კონტაქტით ადვილად ვრცელდება. კიბების სხეულის ნებისმიერ ადგილზე გამონაყარს ან წითელაქებს იწვევს. ის მუქ კანზე ძნელად შესამჩნევია. თუ მუნი გაქვთ, მკურნალობა და პირადი ნივთების გარეცვლა გჭირდებათ, რათა კიბებს თავი დააღწიოთ. ადამიანებმა, ვისთანაც ერთად ცხოვრობთ და ნებისმიერმა, ვისთანაც სექსუალური კონტაქტი ჰქონდათ, ეს თქვენთან ერთად უნდა გააკეთონ. მათ ეს სიმპტომების არ ქონის შემთხვევაშიც კი უნდა გააკეთონ. მკურნალობა კრემით ტარდება, რომელსაც მთელ სხეულზე ისვავენ. ამის გაკეთება ღამით სჯობს. კრემი 12 საათის განმავლობაში გაიჩერეთ, სანამ ჩამოიბანთ. ის ხელებზე ყოველთვის წაისვით, როცა მათ იბანთ. ერთი კვირის ინტერვალით ორი პროცედურა დაგჭირდებათ. ტანსაცმელი თეთრეული და პირსახოცებით 50 გრადუს ტემპერატურაზე უნდა გარეცხოთ. ან ეს და სხვა ნივთები, რომელთა გარეცხვაც შეუძლებელია, ჰერმეტულ ჩანთაში მოათავსეთ. ისინი ჰერმეტულ ჩანთაში 4 დღის განმავლობაში უნდა დარჩეს, რათა კიბები დაიხოცონ. პირველი მკურნალობიდან 24 საათის შემდეგ სამსახურში ან სკოლაში დაბრუნება შეგიძლიათ. თუ მკურნალობიდან ერთი თვის შემდეგ ქავილი კვლავ შეგაწუხებთ, ექიმს მიმართეთ. დამატებითი ინფორმაციისთვის HSE.IE დაბხრილი ხაზი სქეიბის ეწვიეთ.